საქმეში. 2012 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებული შენიშვნები იყო მთავარი თემა ქრისტიან დემოკრატების ლიდერის პრეს კონფერენციაზე. გიორგი თარგამაძე და მისი თანაგუნდელები მომავალი წლის ბიუჯეტში რამდენიმე ინიციატივის გათვალისწინებას ითხოვენ. პარლამენტს მთავარი საფინანსო დოკუმენტის კორექტირებული ვარიანტი 5 ნოემბერს დაუბრუნდება. რა წინადადებები აქვთ ქრისტიან დემოკრატებს ამის შესახებ? კურიერის ეთერში თავად პარტიის ლიდერი გიორგი თარგამაძე ისაუბრებს. აღამშვიდობისა ბატონო გიორგი. მოგესალმებით ყველას. ბატონო გიორგი, ბიუჯეტის ახალ ვარიანტში რა არის თქვენს მიერ დაყენებული ინიციატივები და რა საკითხების გათვალისწინებას ელოდებით თქვენ? მთავარია ის, რომ ეკონომიკური პოლიტიკა იყოს თანმიმდევრული. მაგალითად, არა თანმიმდევრულობის ერთ-ერთი მაგალითი გახლავთ სწორედ ის, რამდენიმე წუთის წინ ჩვენ უცხერდით პრეზიდენტ სააკაშვილის სტუმრობას გორში. ჩვენ მივესალმებით ნებისმიერ მცდელობას, მათ შორის თუნდაც გორის ისტორიული ცენტრის რეაბილიტაციის, ეს ყველა ძალიან გაგვიხარდება. ეჭვმეპარება მას ქონოდა შესაძლებლობა შეხვდროდა ქართლელ გლეხებს, გორის რაიონის სოფლების მცხოვრებლებს, ქართლელ გლეხებს, რომელთაც ძალიან მძიმე პრობლემები აქვთ ვაშლის ჩაბარებასთან დაკავშირებით. ანუ არათანმიმდევრულობა გამოიხატება იმაში, თუ კი სახელმწიფო ახდენს სუბსიდირებას რთველისას კახეთში, რა დააშავეს ქართლელმა გლეხებმა. ეს არის ერთ-ერთი შენიშვნა, რომელიც ჩვენ გვაქვს ბიუჯეტთან მიმართებაში და იმედი გვაქვს, რომ წელს თუ რა გაისათ მაინც იქნება გათვალისწინებული, თუმცა მე გეტყვით იმას, რაც უკვე ალბათ იქნება გათვალისწინებული. ჩვენი კონსულტაციების შედეგად უკვე გადაწყდა, რომ 2012 წლის ბიუჯეტში აუცილებლად მოხდება ასაკობრივი პენსიონერებისათვის პენსიის მატება და ის დაუახლოვდება უფრო მეტად საარსებელ მინიმუმს. ასევე ჩვენ მიგვაჩნია ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, რომ პირველად საქართველოს ბოლო ხანების ისტორიაში ასაკობრივ პენსიონერებს სახელმწიფო გადასცემს და აუნაზღაურებს საჯანმრთელობის დაზღვევის პოლის, რაც ძალიან მნიშვნელოვანი შვება და შეღავათი იქნება პენსიონერებისათვის, რათა მათი ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა გაიზარდოს რამენაერად. ჩვენთვის მნიშვნელოვანი პრობლემა არის განათლების სოციალური პოლიტიკის კუთხით. თქვენ იცით, რომ ორი წელია ჩვენ გამოდიოდით ინიციატივით და ვახცევდით კიდეც იმას, რომ უფასო სახელმძღვანელოთა პაკეტი გადასცემოდათ სიღარების პროგრამაში მყოფი ოჯახების შვილებს და ამ შემთხვევაში მომავალ წელს უკვე მათი რაოდენობა კიდე უფრო მეტად გაიზრდება და 100,000 ქულიანებიც მიიღებენ ამ სახელმძღვანელოებს. და მეოთხე და არანაკლებ მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის ის, რაც უკავშირდება სოფლის მხარდაჭერის პროგრამის კიდე უფრო მეტად გაზრდას. ეს არის თანხები, რომელიც უშუალოდ სოფლის ადგილობრივი ინფრასტრუქტურის განვითარებისკენ მიემართება და სამი წელია ჩვენ ამ პროგრამის ინიციატორები ვართ და ვცდილობთ, რომ გავზარდოთ ეს შემოსავლები. მაგრამ რჩება მთელი რიგი მიმართულებები, რომელზეც ბევრი კითხვის ნიშანი გვაქვს. კონკრეტულად რა მიმართულებები არის ეს? რა საკითხებია ისეთი, რომლის გათვალისწინებასაც ითხოვდით და მთავრობა არ დაგეთანხმა თამაში? და ბევრი თემა ასეთი, თუმცა მაინც სოციალური კუთხით გამოვყოფდი რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან დეტალს. ჩვენ მიგვაჩნია მაგალითად, რომ აუცილებელი არის მეორე ჯგუფის ინვალიდებისათვის პენსიის ეტაპობრივი ზრდა, აუცილებელი ასევე მარჩენალ დაკარგულთა ოჯახებისათვის, ომში დაღუპულთა ოჯახების წევრებისათვის, ასევე იმ ადამიანებისათვის, ბავშვებისათვის, რომლებიც დედმამბით ობლები არიან. სამწუხაროდ მათი საპენსიო ზრდა არ განხორციელებულა ბოლო წლების განმავლობაში, 100 ლარი გახდა ასაკობრივი პენსია და ეს ადამიანები, რომლებიც მართლაც ძალიან მძიმე, ყველაზე მძიმე და დაჩაგრულ მდგომარეობაში იმყოფებიან სოციალურ ან სახელმწიფო ყურადღების მიღმა არიან დარჩენილები. ასევე ვთვლით, რომ სახელმწიფო მეტი ყურადღება უნდა მიაქციოს ახალგაზრდობას. ამხრივ ჩვენი ინიციატივა უკავშირდება სტუდენტების დაზღვევის თემას თანადაფინანსების სახით, რომელიც არ მოითხოვს დიდ თანხებს და ამის ამაგერო ჩვენ შეგვიძლია სერიოზული შედეგები მივიღოთ. ასევე მნიშვნელოვანი არის ვეტერანების დაზღვევა, ომში მონაწილე პირების დაზღვევა, რაც ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის. ჩვენ გვაქვს სხვა წინადადებები, თუმცა მე მაინც გამოყოფთი უფრო მსხვილ ეკონომიკურ თემატიკას. ჩვენ ძირითადი კრიტიკის ობიექტი კვლავ არის სახელმწიფოს დამოკიდებულება სოფლის მეურნეობის განვითარების მიმართ. საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციით საქართველოს მთლიან შიდა პროდუქტის 1% მაინც უნდა მიდიოდეს სოფლის მეურნეობისაკენ და ჩვენ ვხედავთ სურათს, როდესაც არათუ 1%, არამედ მისი ნახევარიც კი არის შემოთავაზებული ბიუჯეტით. მაგალითისათვის, როცა საერთო მოხმარების სახელმწიფო დანიშნულებისათვის თანხები ზრდა 2012 წლის ბიუჯეტში 157 მილიონზე მეტი ლარით არის განსაზღვრული, მთლიანად სოფლის მეურნეობაზე მხოლოდ 70 მილიონი არის გამოყოფილი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის დაპირება და თქმა იმისა, რომ ჩვენ უნდა გვყავდეს აგრარული მთავრობა, რა თქმა უნდა არ არის საკმარისი, რადგან ბიუჯეტი, რომელიც ამ მთავრობამ წარმოადგინა, მეტყველებს არა აგრარული მთავრობის განწყობაზე, არამედ ანტიაგრარული მთავრობის სურვილებზე, რომ საქართველოში სოფლის მეურნეობის დარგის აღორძინებას არა და არ დაადგეს საშველი. ასე რომ ამ მიმართულებით ბევრი პრობლემებია და ეს პრობლემები მოითხოვს ძირეულ გადახდას. ბატონო გიორგი, თქვენი აზრით, ეს კორექტირებული ბიუჯეტი რამდენად ადეკვატური იქნება იმ გამოწვევებისა, რომელიც ზოგადად დგას ქვეყნის წინაშე, ბიუჯეტის წინაშე?
ჩვენ შევთავაზეთ ჩვენი ხედვები, ჩვენ არ მევეკუთვნებით იმ პოლიტიკური ოპოზიციური პარტიების რიცხვს, რომელთათვის რაც უფრო ცუდად იქნება საქმე, მით უფრო კარგია ოპოზიციური მოღვაწეობისთვის, რადგან ეს აისახება ჩვენს ოჯახებზე, ჩვენი მოქალაქეების ყოველდღიურ ცხოვრებაზე. ამიტომ ჩვენი სურვილია, სანამ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა მოვახდინოთ განსაზღვრული გავლენა ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკის ფორმირებაზე, ბიუჯეტზე და ასე შემდეგ, ხელისუფლება შევთავაზოთ ინიციატივები, რომელმაც შეიძლება საქართველო გამოიყვანოს ღრმა ეკონომიკური და სოციალური კრიზისიდან. მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ მხოლოდ საბიუჯეტო ცვლილებებით, თუნდაც ყველა ეს ჩვენი წინადადება იყოს გათვალისწინებული, ქართული ეკონომიკა საშველი არ დაადგება. აუცილებელია მთავრობა მთლიანად შეცვალოს თავში დამოკიდებულება ბიზნესის მიმართ. პრეზიდენტმა სააკაშვილმა თქვა, რომ სახელმწიფო და საგადასახადო ორგანოები უნდა გახდნენ პარტნიორები მცირე და საშუალო ბიზნესისა. არა და ჩვენ ვხედავთ, რომ დაიწყო ახალი ტალღა ბიზნესზე ზეწოლის და ხშირ შემთხვევაში საგადასახადო ინსპექტორები და სხვა სპეცსამსახურების წარმომადგენლები ძველ ობხეს ემსგავსებიან, როდესაც ცდილობენ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენელთა პროვოცირებას დანაშაულზე. ჩვენ მოვითხოვთ ყველაფერთან ერთად, რომ ამ მიდგომის შეცვლასთან ერთად, რომ ეს აისახოს ამავე დროს სისხლის სამართლის კანონმდებლობაში, რადგან დღეს საკმარისია 25000 ლარიანი შეცდომა ქონდეს საბუღალტრო დოკუმენტაციის წარმოებაში, როდესაც პირდაპირ სისხლის სამართლის დევნა აღიძვრება. ასე რომ ბიზნესისადმი დამოკიდებულების ფუნდამენტური შეცვლა გამოიწვევს ქვეყანაში ეკონომიკის ზრდას, სამუშაო ადგილების შექმნას, გამოიწვევს უმუშევრობის აღმოფხვრას და სიღარიბის დონის დაქვეითებას. დიდი მადლობა. კურიერის შეკითხვებს ქრისტიან დემოკრატების ლიდერი გიორგი თარგამაძე პასუხობდა. 27 ოქტომბერს საქართველოში ნატოს სპეციალური